საქართველოს ფარმაცევტული ბაზარი ყოველწლიურად სწრაფი ზრდის ტენდენციით ხასიათდება. მძიმე სოციალური ფონისა და მედიკამენტებზე მუდმივი მოთხოვნის ზრდის გამო ესფერო ბიზნესის ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი სექტორად ჩამოყალიბდა. საკითხი ექსპერტებთან ერთად ჩვენმა ჟურნალისტმა ბელა გელაშვილმა შეისწავლა და ის მოგვიყვება რა გამოწვევებია ფარმაცევტულ ბაზარზე. ბელა, პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. დიახშოთა. ექსპერტებმა ფარმაცევტულ ბაზარს სუსტი ოლიგოპოლია უწოდეს. მათი მტკიცებით ბაზარზე მხოლოდ 3 კომპანიაა დომინანტი და წამლების ფასდადებაც კარტერული გარიგების საფუძველზე ხდება. საფასო პოლიტიკას ისინი ერთპიროვნულად მცირე კომპანიების გვერდის ავლით ადგენენ, რაც ერთი მხრივ პრეპარატების სიძვირეს იწვევს, მეორე მხრივ არათანაბარი კონკურენციის მიზეზია. წვრილ კომპანიებს სულ უფრო უჭირთ კონკურენცია დომინანტ ოლიგოპოლებთან. პრობლემაა სუსტი კანონმდებლობა და ფარმაცევტული პროდუქტის აღიარებითი რეჟიმის რეგისტრაციის არასრულყოფილი წესიც. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო, რომელიც მედიკამენტების ხარისხს ამოწმებს, სავარაუდოდ დაბალი ბიუჯეტის გამო ვერ ახერხებს საკუთარი ფუნქციის ეფექტურად აღსრულებას. მედიკამენტების ფასები რადიკალურად განსხვავდება, საერთოდ განსხვავდებიან თითქმის ერთმანეთისაგან. პატარა თეთრებში არის სხვაობა, ეს დიაპაზონი 24-მდე არის, 0-დან 24-მდე. პრობლემა არის ამაში. ეს არის სუსტი კარტერული შეთანხმება, მაგრამ თუ ესენი გაერთიანდა, შემდეგ უფრო შეიძლება გაძლიერდეს ეს კარტერული შეთანხმება. ანუ პრობლემა მაინც ხედავ რომ არის. კარტერული შეთანხმება სახეზე გვაქვს საფასო პოლიტიკიდან გამომდინარე. აძლევს თანხას. სამედიცინო ასოციაციების განმარტებით მედიკამენტების ფასწარმოქმნაში პრეპარატი სამედიცინო წარმომადგენლობა დომინირებს. სააფთიაქო ქსელი მხოლოდ მიმწოდებელია და თავის ფასნამაც აწესებს. სამედიცინო ასოციაციების განმარტებით, როცა წამლების ფასზე ვსაუბრობთ, პრობლემა უნდა ვეძებოთ სამედიცინო წარმომადგენლობისადმი სახელმწიფოს ზედმეტად ლიბერალურ მიდგომაში. სამედიცინო წარმომადგენლობების ზომიერი რეგულაცია პრეპარატების ფასებს ავტომატურად დაარეგულირებს. მომხმარებელი იხდის წამალთან ერთად წარმომადგენლობის ხარჯს, იმ კომპანიის მენეჯმენტის ხარჯს, ექიმის პრომოციის ხარჯს და ასე შემდეგ. აი ეს არის რეალობა. წარმომადგენლობის ხელფასი, სხვადასხვა პრომოციის ხარჯები აისახება წამლის ფასში. ქსელები ამ შემთხვევაში, მოდი ობიექტური ვიყოთ, არაფერ შუაშია, ვინაიდან ქსელი არის მიმწოდებელი და ის თავის ფასნამაც აკეთებს. რა თქმა უნდა, ჩვენ რომ მივყვეთ, ყველა წამალს ყავს თავისი წარმომადგენლობა, როგორც გითხარით და ეს განაპირობებს. ამიტომ არის ერთი და იგივე წამალი ღირს 3 ლარიდან 15 ლარამდე, 20 ლარამდე და ასე შემდეგ. ადგილობრივ ბაზარზე მედიკამენტების 88% იმპორტირებულია. წამლები ძირითადად გერმანიიდან, საფრანგეთიდან, რუსეთიდან, იტალიიდან და თურქეთიდან შემოდის. მხოლოდ 12% მოდის ადგილობრივ წარმოებაზე, რომელშიც 60% ავერსირაციონალისა და PSP GMP-ის წილია. ქართული წარმოების წამალი ექსპორტზე აზერბაიჯანში, უზბეკეთსა და სომხეთში გადის. აღსანიშნავია, რომ საქართველოში პრეპარატების წარმოების სრული ციკლი არ ხდება. ძირითადად აქ მედიკამენტების წარმოება ხდება ბოლო ან ბოლოსწინა ეტაპი, ანუ თავიდან ბოლომდე. თქვენ იცით, აქ ძალიან ცოტაა მსოფლიოში ქვეყნები, სადაც სრული ციკლი ხდება მედიკამენტების წარმოების და ძალიან დიდი ევროპული ქვეყნებიც, ევროპული კომპანიებიც მესამე ქვეყნებში აწარმოებენ მათ პროდუქციას და შემდეგ ხდება მეორე და ბოლოსწინა და ბოლო ეტაპის უკვე სხვადასხვა ქვეყნებში დასრულება. აქ იმიტომ არსებობს ლაბორატორია, იყო საუბარი ლაბორატორიის შექმნაზე, სადაც შემოწმდებოდა ეს ყველაფერი და კარგი იქნებოდა ეს გაკეთებული. ექსპორტი გადის აზერბაიჯანის, სომხეთი, უზბეკეთში. დიახ, რაც შეეხება 88%, რომელიც იმპორტი გვაქვს ჩვენ, ეს არის პრობლემა. იქიდან გამომდინარე, რომ მათი ფასები იცვლება ლარის კურსის ცვლილებიდან გამომდინარე, ინფლაციიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა შეთანხმებიდან საფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით კარტერული შეთანხმებიდან გამომდინარე. უნდა ველოდოთ თუ არა ფასების ნამალს? უნდა ველოდოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ლარის კურსი გაოფასურებულია, სახეზე გვაქვს ინფლაცია და შესაბამისად ალბათ დაემატება საფასო პოლიტიკაც. ფარმაცევტული ბაზრის წლიური ბრუნვა 2 მილიარდი ლარია. ბიუჯეტის შემოსავლების 6.25% სწორედ ამ ბიზნესიდან ივსება. სარეალიზაციო დაშვებულია 11168 ერთეული მედიკამენტი, აქედან ადგილობრივი წარმოების მხოლოდ 1367-ია. ბაზრის ლიდერი 22.32%-ით PSP ფარმაა, მას მოყვება ავერსი ფარმა 14.54%-იანი წილით. სპეციალისტების წინასწარი პროგნოზით იკვე
გამოიკვეთება ტენდენცია, რომ ABC და GPC გაერთიანებას გეგმავენ, ამ შემთხვევაში ის 25%-იანი წილით ბაზრის სათავეში მოექცევა. Global Pharma-ზე ამ ბოლო მონაცემებით 7% მოდის მხოლოდ ბაზრის, მხოლოდ 31% უჭირავს მცირე კომპანიებს ერთად, თანაც ისე, რომ თითოეულის წილი 3%-ს არ აღემატება. ეს არის ბოლო ინფორმაცია შოთარის თქმაც ამ მომენტისთვის შემიძლია. ძალიან დიდი მადლობა ბელა, ესეც საინტერესო ანალიზისა და ინფორმაციის მოწოდებისთვის. ეს იყო ჩვენი ჟურნალისტი ბელა გელაშვილი.